პირველ თავსელო დებიან აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში თოვთან ერთად დაიხურება საქართველოს ულამაზეს მხარეში თუშეთში ასასვლელი გზაც მომავალი წლის ზაფხულამდე დაკეტილი იქნება ტურისტული სეზონით დროებით ასევე შეჩერდება თუშეთში მიმავალი გზის რეაბილიტაციის სამუშაოები ნახეთ ნათია ქენქაძის და ზაზა შუკვანის რეპორტაჟი ში მიმალული თუ ციცაბო კლდეებზე შეფენილია მსოფლების მოსანახულებლად წინ დიდი გზა. რთული და ემოციებით დატვირთული. ქვეყნის ყველაზე მაღალ სამანქანო უღელტეხილზე მდებარე სერპანტინი თავგადასავლის მნიშვნელოვანი ნაწილია. გზა და თავგადასავალი სოფელ ფშაველიდან იწყება. როცა ტყიარ მონაკვეთსაც აივლით და აღმოაჩენთ, რომ რაც შორიდან საცალფეხო ბილიკად გეჩვენებოდათ სწორედ თქვენს მიერ გადასავლელი გზა, იქვე მიხვდებით. იმისთვის, რომ თუშეთიდან მხოლოდ ექსტრემალური და არა საშიში შეგრძნებები გამოყვეთ, გამართული ავტომანქანა და გამოცდილი მძღოლი აუცილებელია. ტურისტული სეზონის დახურვამდე დარჩენილი რამდენიმე დღის შემოდგომის ფერებში აჭრელებული თუშეთის სანახავად გამოყენებას საკმაოდ ბევრი მოგზაური ცდილობს. თუშეთში მეგობრების 20-კაციანი ჯგუფი წამოვედით სხვადასხვა ქვეყნიდან და უკვე დავრწმუნდით, რომ ამ მიმართულების არჩევა საუკეთესო გადაწყვეტილება იყო. საოცარი ბუნებაა, ძალიან მეგობრული და თბილი ხალხი. გზა შესანიშნავია, ძღოლებში გაგვიმართლა, გზას იცნობენ და ნამდვილად ვერ იტყვი, რომ რომელიმე მონაკვეთზე შიში ვიგრძელებთ. გზა გამოცდილების ნაწილია. ჩვენ ძალიან პროფესიონალი და საიმედო მძღოლები გვყავს და ვტკბებით სილამაზით, რაც აქ დაგვხვდა. მაღალმთიან ადგილებში და უღელტეხილებზე არც ისე ხშირად დავდივარ და ბედნიერი ვარ, რომ ამ ტურს არ გამოვაკლდი. ექსტრემალური შეგრძნებები, რაც ტურისტების ნაწილისთვის თუშეთით დაინტერესების საფუძველი ხდება, ზოგი მოგზაურისთვის ამ მხარეში წამოუსვლელობის მიზეზია. განსაკუთრებით შემოდგომით, როდესაც რთულ რელიეფს ცვალებადი ამინდისგან გამოწვეული პრობლემებიც ემატება. სწორედ ამიტომ გზის რეაბილიტაციას განსაკუთრებული მნიშვნელობა ადგილობრივი ტუროპერატორებისთვის აქვს. ყველაზე მეტად გასაკეთებელი არის ეს კლდიანი მონაკვეთი, რაც არის ყველაზე რთული ეს მონაკვეთი არის. ზემოთ უკვე კარგი გზა არის, მუშაობდნენ, კარგად იმუშავეს, გააფართო ეს გზა. უფრო მალე ცავალთ, ტურისტისთვისაც არ იქნება სახიფათო ეს ყველაფერი. ბევრი ტურისტი არის, რომ გზის გამო არ მოდის, თავს იკავებს. ეხლაც ერთი მანქანა დარჩა, რომ თავი შეიკავა, რომ ეშინოდა ტურისტებს. და მაგიტომ არის საჭირო, რომ თუშ ხალხს უფრო დაგვიდგნენ გვერდში. თუშეთში ყველა შემხვეთრთან მისალმება დაუწერელი კანონია, რომელსაც აქ პირველად ამოსულებიც მალე ეჩვევიან. მაგრამ მთიან გზაზე მთავარი საფრთხე სწორედ შეხვედრაა. საპირისპირო მხრიდან მომავალი ავტომობილის რამაც შესაძლოა უფსკრულის პირას ათობით მეტრის უკუსვლით მოძრაობა გაიწულოთ. ამიტომ რეაბილიტაციის ფარგლებში მთავარი აქცენტი სწორედ გზის გაფართოებაზე გაკეთდა. ყველა შესაძლო მონაკვეთში ასაქცევები კლდეების მონგრევის ან ხელოვნური ნაგებობების მოწყობის ხარჯზე იქმნება. ფშაველი აბანო ომალოს გზის საწყისი 22 კილომეტრი ასფალტ-ბეტონის საფარით დაიგება. დანარჩენი ნაწილი კი გრუნტიანი დარჩება. აღნიშნულ მონაკვეთს სავალი ნაწილი 4-დან 5 მეტრამდე მერყეობდა. ჩვენ პროექტის ფარგლებში ფერდის მხარეს მოვახდინეთ გარკვეულ მონაკვეთებზე გაგანიერება, რამაც საშუალება მოგცა გზის პარამეტრი გაუმჯობესებულიყო. შემდგომ ხევის მხარეს აუცილებლად განთავსდება მოძრაობის უსაფრთხოების ღონისძიება, რაც გულისხმობს შესაბამისი საგზაო ნიშნებითა და ზღუდარებით უზრუნველყოფა და გათვალისწინება, რითაც თვითოულ გამრავლებას ექნება იმის საშუალება, თუნდაც ღამითაც შესაბამისი შუქამრეკლი საშუალებებით დაინახოს გზის მთლიანი პერიმეტრი. თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი გზის რეაბილიტაცია ტურისტული სეზონის პარალელურად მიმდინარეობს. სამუშაო პროცესს ცხრის და ნახირის გადმორეკვაც აფერხებს. გზა რვა სატენდერო ნაწილად არის დაყოფილი და მათგან 6 მონაკვეთზე რამდენიმე კომპანია ერთდროულად მუშაობს. ხვარცოფულ ადგილებში მდინარის გასწვრივ ნაპირდამცავი ჯებირები კეთდება. კიდევ ერთი ამოცანა ბეტონის წყალგამტარებში მხევების მოქცევა, რომელთა ადიდებაც გზის დაზიანების ყველაზე ხშირი მიზეზია.
ექვს ლოტზე აქტიურად მიმდინარეობს, ხოლო ორზე სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს. საერთო სიგრძე 65 კილომეტრი არის და მათი ჯამური ღირებულება 80 მილიონ ლარამდე არის. სეზონი და გამომდინარე გარკვეულწილად ფერხდება აღნიშნული სამუშაოები, მაგრამ პროგრესი მაინც დამაკმაყოფილებელი არის. აღნიშნული სამუშაოების დასრულებას გეგმავთ 2026 წლამდე ეტაპობრივად. აღნიშნული გზა, როგორც იცით, გასული საუკუნის 60-70-იან წლებში იქნა გაყვანილი, იყო საკმაოდ ამორტიზირებული და იქ გადაადგილება გარკვეულწილად საფრთხესაც წარმოადგენდა. როდესაც დასრულდება აღნიშნული გზის სრული რეაბილიტაცია მომდევნო წელს, მიმდინარეობს მსჯელობა შესაბამის კომპეტენტურ ორგანოებთან, რომ ზღოლებზე დაწესდეს უფრო მეტი კონტროლი, რათა მათ მოუწოდოთ და რეკომენდაციები გავცეთ, რომ იყვნენ უფრო მეტად ყურადღებით. უსაფრთხო მგზავრობის გარდა, რასაც ადგილობრივები ამ პროექტის განელოდებიან, ტურისტული სეზონის გახანგრძლივებაა. თუშეთის სეზონური მაცხოვრებლებისთვის შემოსავლის ძირითადი წყარო სწორედ ტურიზმია. ვიზიტორების რაოდენობის პირდაპირ პროპორციულია სოფლის მეურნეობის პროდუქტებისა და ხელნაკეთი ნაწარმის რეალიზაციაც. ფიქრობთ, რომ შეიძლება ცოტათი გახანგრძლივდეს ტურიზმი? მოიმატოს ხალხის რაოდენობა, იმიტომ რომ აქამდე ეშინოდათ, როგორც გითხარით, გზის და ეხა შედარებით უფრო უკეთესია, უფრო არა, ბევრად უკეთესია. ისედაც არ არის ესეთი საშიში, როგორც ეს ზოგადად ჩანს სოციალურ ქსელიდან, იმიტომ რომ უკეთებენ ჩემი აზრით ბევრი ძალიან ანტირეკლამას, იმიტომ რომ თუ ამ გზაზე ხარ ფხიზონ მდგომარეობაში, თუ მანქანა ყავს გამართული, თუ ტელეფონში არ გაქვს თავი ჩარგული, არანაირად, ანუ მე თვითონ მართავ მანქანას ამ გზაზე, არაფერ, მთავარია ფოკუსირებული იყო, მთავარია გზაზე იყო ორიენტირებული. ძალიან ბევრი ხალხი იყო აგვისტო-სექტემბერში, სექტემბერში წინა წლების განსხვავებით ფაქტიურად ერთი დღეც არ ყოფილა, ისე რომ სტუმარი არ ყოლოდა. წინა წელს ასე არ იყო. ალბათ უფრო ყოველწმიმატებაც არის და კიდევ უფრო გზის გამოც. წელს უფრო შედარებით კარგი გზა, მეც რომ წერენ ხოლმე Facebook-ზე ან რაღაც მე კონტაქტებიან უცხოელები და ინტერესებს გზის მდგომარეობა, სულ ვეუბნებოდი, რომ წელს არის გზა ყველაზე კარგი და ანუ გზის გამო თუ მარტო გზა არის პრობლემა, ნუ გეშინიათ, გზის გამო ეგ არ არის პრობლემა, ამოდით. ტურისტული სეზონი ამ ხარეში ბოლო დღეებს ითვლის. ზამთარი კი თუშეთში ყოველთვის უგზოობასთან ასოცირდება. დითოლობა საავტომობილო გზის გარდა საცხენოსნო გადასასვლელებსაც საკმაოდ დიდი ხნით გეტავს. ამიტომ, როცა ამფერებს სრული სითეთრე ჩაანაცვლებს, თუშეთში დარჩენილი რამდენიმე ათეული მოზამთრისა და ბარში წამოსულებისთვის ხანგრძლივი მოლოდინი იწყება. გაზაფხულის, რომელიც აქ ძალიან გვიან ხანდახან ივნისში მოდის და მშობლიურ მხარესთან და ერთმანეთთან შეხვედრის სიხარული მოაქვს.